სტარები. რამაც ყველანი ერთი ჩვენ თელი ქვეყანა თელი ერთად მოყავდება, პირადი თუ ჩვენთანგან ხავით შეურაცხყოფილი ამ ყველაფრით რაც ნახეთ საპატრიოტო ისინი არის ჩვენი სულიერი შვილები, ჩვენი ძმები, ჩვენი დები, ჩვენი ახლობლები და ძალიან საშინელი იყოს ყველაფერი და ჩვენ ეს თანადგომას უცხადია პატრიოტებს მათი ოჯახის წევრებს, რომ ის ძალიან შეურაცხყოფილები არიან, მათი ოჯახის წევრები ძველი თოჩენგან არის შეურაცხყოფილი ქვეყანა, შეურაცხყოფილი ყავით და ყველას მოუწოდოთ ის ხელშიც არის ეს დაავადება, რომ ესეთი გამოშენება აღარ დავარვა სიხეში. ჩვენ როცა შემოვიარეთ დანის ციხე, ნახეთ იქ პატიმრები, იქ ამბობენ პატიმრები, რომ იქნება გრო. ჩვენ გვეშინია, რომ არ დავთავოთ სასურველი ჟურნალისტი არ დავთავოთ, რომ შეიძლება ისე გამოვიდეს ეს დაავადება. ამიტომ ყველას მოუწოდოთ, რომ ეს დაავადება არის ძალიან მიუღებელი. წარმოგიდგენთ, ჩვენ ყველა ვართ ავტომნიშნელები, ვართ მართლმადიდებელი ქრისტიანები და მართლა დავაწყოთ ჩვენი ერთ მართლა დავაწყოთ ჩვენი ახლა გადავიხედოთ სამგლობელო ბარათს, ფიშობისმოთ, რომ ეს ამ ყველაფერმა ძალიან მშვიდობიანად ჩაიარა, სამარჩევნებმა, რომ აყვანოდეს არეულობა, რომ ისევ არ იყოს, რომ ძმამ ისისლი დააბაროს, ამე არ გამწვავდა ჩვენ ხანაში, ეს პრობლემები არ იყო ჩვენ ხანაში. დავითიანი აპირებს სროლობას, ჯვართამაღლებას 27-ში, 4 საათზე ისევ სპორტის სასახლიდან, 100,000 მოწამის ქსელების ადგილის ხიდამდე. მეთქვა დაუძო ჩვენ მეთქვა დაუძო ჩვენ ქვეყანა და ის ხალხი დაუძო იყო ჩვენ ქვეყანაზე 27-ში 4 საათზე სასწაულზე ალბათ 5-ზე დავიძინე აუ შოში დავიძინე და გაგაცი